ოფთალმიჯი. მხედველობა უპირველეს ყოვლისა. დილის არხის სპონსორია PSP. PSP. ჩემი ოჯახის აფთიაქი. ეს არის დილის არხი. რადიო იმედზე. დავით მაღლაფერიძესთან ერთად. დილმშვიდობისა, კიდევ ერთხელ მოგესალმებით მათ, ვინც გვისმენთ და გვიყურებთ იმედი ჯიზე, ასევე მაი ვიდეო ჯიზე, მაგდის IP ტელევიზიის საშუალებით 53 არხზე და რასაკვირველია რადიო იმედის Facebook-ის გვერდზე. მე მგონი ყველანაირ მუზეუმში ვიყოფილ ვარ მე და ირმამ ვისაუბრეთ უკვე გასულ საათში დამსხვრეული ურთიერთობების მუზეუმის გარდა. დიახ, სწორედ ასე ქვია ამ მუზეუმს, რომელიც 9 მაისს გაიხსნა, დაშორებული წყულების ნივთები, რომლებიც ერთდროს ორი ადამიანის დიდი სიყვარულის ნიშანი იყო, შემდეგ კი განშორების სიმბოლოდ იქცა. ნივთები, რომელსაც ერთი შეხედვით არანაირი კავშირი არ აქვს მუზეუმთან, თუმცა შესაძლებელია უამრავი დამთვალიერებელი მიიზიდოს. ამ თემაზე ვსაუბრობთ დღეს ჩვენ მუზეუმის წარმომადგენლებთან, ნატა ანანიაშვილთან და გიორგი ზაზაშვილთან. მადლობა მეგობრებო, გადაცემაში სტუმრობისთვის. დამსხვრეული ურთიერთობების მუზეუმი 9 მაისს გაიხსნა და მე უკვე Facebook-ის საშუალებით შემეკვნა აბსოლუტური შთაბეჭდილება რა ხდებოდა, იმიტომ რომ საკმაოდ ესეთი მოწონებული, ასე ვთქვათ, მე მგონი ნახევარ თბილისი იყო მოსული თქვენთან და ბევრი ფოტო დაიდო. ხო, რაღაცა საათაურიდან გამომდინარე მგონია თავდაპირველად უფრო, ხო, ინტერესის ამბავი და. ხო, არის ინტერესის, ინტრიგაც არის ერთგვარი. მოდი თქვენ გვითხარით უპირველესად რა მუზეუმია ეს და რისი ნახვი შესაძლებლობა აქვს ადამიანებს. მუზეუმის ისტორია. მოგესალმებით, დიდი მადლობა მინდა რომ მოგვეწვეთ, მოგახსენებთ მოწვევისთვის. უკეთ დამსხვრეული ურთიერთობების მუზეუმი ზაგრებში, ხორვატიაში არსებობს ასეთი მუზეუმი, რომელიც 2010 წელს დაარსა ყოფილმა წყვილმა, მათ 4 წლიანი თანაცხოვრების შემდგომ საკუთარი დაასრულეს საკუთარი ისტორია და რაღაცნაირად ფიქრობდნენ რა ეკნათ იმ ნივთებისთვის, რომელიც დაუგროვდა თანაცხოვრების პერიოდში. და მაშინ გაუჩნდათ პირველ მუზეუმის იდეა. ეს ხდებოდა 2006 წელს. შემდეგ მოაგროვეს მეგობრების ნივთები, მათთან გააჟღერეს რა იდეა დაებადა და რამდენიმე 20 ნივთს დაახლოებით მოუყარეს თავი, დაიწყეს გამოფენებში მონაწილეობის მიღება და აი ამ სამოგზაურო გამოფენებიდან წამოვიდა უკვე იდეა იმისა, რომ რატომ არ უნდა შექმნილიყო მუზეუმი თავისი ძირითადი ლოკაციით. 2010 წელს უკვე მას აქვს თავისი შენობა და როგორც ვთქვი, მოგზაურობს არაერთ ქვეყანაში, არ ნამყოფი საქართველოს 57 ქვეყანა არის, სადაც ის სამოგზაურო გამოფენით ჩამოვიდა და რაც ინტერესი გარდა იმისა, რომ სახელი აქვს ესეთი ცოტა ხმამაღალი დამსხვრეული ურთიერთობების და დამაინტრიგებელი, აქვს კიდევ ძალიან დიდი ისტორია და ძალიან ბევრი ადამიანმა იცის ამ მუზეუმის შესახებ, დარწმუნებული ვარ მოგზაურობის დროს. ანუ ბევრი არის ნამყოფი რომელიმე ქვეყანაში, მაინც ვქოთ ან შეიძლება ზაგრებში და ამიტომ საკმაოდ დიდი ინტერესი გამოიწვია აუდიტორიაში. მანამდე ჩვენ ქონდა პერიოდი, როდესაც ვაგროვებდით ქართულ ნივთებს, ანუ კონცეფცია მუზეუმის ასეთი არის, რომ სადაც ჩადის სამოგზაურო გამოფენით, ორი თვით ადრე დაახლოებით იწყება იმ ლოკალურ ბაზარზე ისტორიების შეგროვება. შესაბამისად ჩვენც ქონდა ეს გამოცხადებული დონეცების მიღება და 100 მეტი ისტორია მივიღეთ დაახლოებით, საკმაოდ ისეთი დიდი დაინტერესება. ანუ ყველა ექსპონატს თავისი ისტორია ხლავს. ამ ისტორიებს თან რა მოყვა ექსპონატების სახით, მოდით რომ ვთქვათ ჩვენს მსმენელს და მაყურებელს. იახ, მოგესალმებით პირველში, მესალმე თქვენს მსმენელს. დონაციის მიღება იყო შემდეგნაირად: ვებ-სივრცეში შეიქმნა საიტი brokenships.gi, შეგიძლიათ დღესაც ეწვიოთ ამ საიტს. იქ ხდებოდა ისტორიების გამოგზავნა და ისტორიების გამოგზავნასთან ერთად იქ ეთითებოდა ნივთი, რომელიც ასოცირდებოდა მათ წარსულ ურთიერთობასთან. შემდგომ ხდებოდა ამ ნივთების გადარჩევა ისტორიების და ნივთების. აი რა ნივთები შემოვიდა და რა გადაარჩიეთ რომ მოგყვეთ? ძალიან ბევრს, 30 ნივთამდე იქნა გადარჩეული. ეს იყო როგორც კაბა, ბეჭედი, გასაღები, კი საქორწინო კაბა იყო, რომელიც ასახავდა ერთ-ერთი ადამიანის დამსხვრეულ ურთიერთობას. ბეჭედი, გასაღები, ანუ ეს ჩვეულებრივი ყოველდღე რომ შეხვდები, ყოველდღე შეხვდები ნივთები. ეს ყოველდღე უფასოდ ხდება, აი ამის გადმოცემა. დონაცია, რა თქმა უნდა, უფასო არის, დიახ.
და შემდეგ რა ხდება იმ რო გითხრათ მოვიდა ეს ნივთები თქვენთან თქვენ მათ ახარისხებთ და ადგილს უჩენთ ამ მუზეუმში ავხსნათ მაქსიმალურად რისი ახსნათ შესაძლებელია რომ ვენელს დამაყურებელს შტაბეჭება შექმნას. კი, საბოლოო გადარჩევაში ნივთების ჩვენ არ მონაწილეობდით, თვითონ ის წვილი დამფუძნებლები იღებენ გადაწყვეტილებას, რომელი ნივთი უნდა გამოიფინოს. ხო, რა საინტერესოა, ყველას ისინი ნახულობენ? როგორ არის? ესე იგი, ეს წვილი როგორც მეხვდები, დღეს არიან საქმიანი პარტნიორები. კი, კი, საქმიანი პარტნიორები. ერთხელ შემოუძენ გახსნათ. დაამსხვრიეს ურთიერთობები და აწყვეს საქმე. დიახ, გახსნათ წიმყოფებოდნენ და ერთი ნივთი ჰქონდათ ამ ან ყველა წვილს აქვს რაღაც ისეთი ნივთი, რომელიც მიმართაც ორივე სენტიმენტი აქვს და ამ წყვილსაც ჰქონდა ზუსტად ისეთი ნივთი, ბანი იყო, ესეთი ბაჭია იყო, რომელსაც ვერ წყვეტდნენ დაშორების შემდეგ, რომელი დაიტოვებდა. და სწორედ აი ამ ეს ნივთი იყო ერთგვარი ტრიგერი ამ მუზეუმის იდეის და ამ ნივთრონ განაპირობა შემდგომში ეს კონცეფცია, რომ რაღაც ნივთებზე უკვე აიგოს ისტორიები, რომელიც შეიძლება სხვისთვის საინტერესო იყოს. ანუ მაინც გონია რაღაცა პირადი, სხვისი პირადი ცხოვრების გამოფენა ხდება და ამიტომაც ხო არ არის უფრო ასე თქო მიბზიდველ პირადი ცხოვრება გულისხმობ ნივთებს ამ შემთხვევაში და არა დამშვა. არა, ნივთები და ისტორიები. ისტორია, ხო, შესაბამისად პირადი ცხოვრების. ეს მუზეუმის დანიშნულება, ანუ მრავალმხრივი არის ეს, თქვათ, აი არსებობს თერაპიის ისეთი მეთოდი, როდესაც დაცილების შემდგომ ურჩევენ, რომ გაანადგურონ თლიანად ეს ნივთები, გადაყარონ და ასე შემდეგ გათავისუფლდნენ და აი ეს მუზეუმის დამფუძნებლები ამ მეთოდისგან განსხვავებით გვთავაზობს დაცილებს, რაღაცა ახლის შექმნით დავძლიოთ ეს ჩვენი ტკივილი, რაც ანუ ნოსტალგია თუ გაგვიჭდება, მივიდეთ და მუზეუმში ნახოთ. ანუ მრავალი ესეც რასაკვირველია, ეს როგორც ამბობენ, ძალიან ეხმარება ის, რომ ჩვენ ისტორიას დაწერ და ნივთს ჩააბარებ მუზეუმში და მას რაღაცა მათ აქცევ ექსპონატად, ძალიან ეხმარება აი ამ დაცილების დროს. ანუ ფსიქოლოგიური ფაქტორიც არის, თუმცა საინტერესოა თავად ქვეყნები როგორ ირჩევა, ასე ვთქვათ, იმისთვის რომ ეს მუზეუმი გაიხსნას. არსებობს ერთგვარი სტატისტიკა თუ უბრალოდ აინტერესებს თქვათ, ფსიქოლოგია დამოკიდებული თვითონ თავად. ხო, ეს ვთქვათ, პირადი ინტერესია მაინც თავად წყვეტენ კაც სად უფრო იმუშავებს. რა თქმა უნდა, ხუხაშები თვითონაც წვეტენ რომელ ქვეყანაში წაიღონ ესა თუ ის გამოფენა, მაგრამ ამ შემთხვევაში ჩვენი ინიციატივა იყო მუზეუმის თბილისში წამოღება, ასე ვთქვათ, და ჩვენ თვითონ მიუმართეთ რაღაც. ჩვენ მიუმართეთ ისეთ დროს, როდესაც უკვე წინასწარ აქვს გაწერილი დაახლოებით 1 წლის კალენდარი და იორკში ქონდათ აპრილში გაიხსნა იორკის გამოფენა და ეხლა იხნება ტორონტო და ფაქტობრივად არ ქონდათ დრო და ნუ აი ძალიან დიდი სურვილი ჩვენ როდესაც ვნახეთ მოგზაურობის დროს ეს მუზეუმი და შევხედეთ თუ რამ ხელი ინტერესი ქონდა და რამ როგორი რიგი იდგა ჩემი თვალით ნახე და ნუ გავოცდი საოცარი ისტორიები წავიკითხე. ასე რომ თქვაც ძალიან ისე მოვითხოვდი რომ არაკინოთ, მაგრამ უკეთ უნდა ჩამოვიყანოთ და დავითანხმეთ და ძალიან კმაყოფილები არიან საქართველოსი ქართული ისტორიებით, იმიტომ რომ გამოიკვეთა რომ ქართული აუდიტორია გამოირჩევა ისეთი თხრობის ისეთი უფრო დეტალიზებული მანერთან, უფრო გრძელი ისტორიები გვაქვს. მოდი რეკლამაზე გავიდე ჩვენ და რეკლამის შემდეგ ვისაუბროთ ამ ისტორიებზე, ამ გამორჩეულობაზე. პრინციპში ეს დეტალიზაცია არც არის გასაკვირი, იმიტომ რომ საკმაოდ კარგად ჩანს ხოლმე მათ შორის თქვათ მზითვების ჩამონათვალშიც რას ატანენ და მერე პირიქით რა მოაქვთ ამ დაცვას. თუმცა მზითვების ამბავი ახლა ცოტა მაინც წარსულში დარჩა მგონია, იმიტომ რომ ზოგადად ერთ ესეაგენ მუზეუმია და ის რაც მზითვი იყო მერე მუზეუმში მიდის როგორც ჩანს. ალბათ ვეფხისტყაოსანიც არის. რეკლამაზე გავიდეთ და რეკლამის შემდეგ გავაგრძელოთ საუბარი ამ თემაზე. ეს არის სტილის არხი რადიო იმედზე. დავით მაღლაფერიძესთან ერთად. დილის არხის სპონსორია PSP. PSP. ჩემი ოჯახის აფთიაქი. რადიო იმედის ეთერშია რეკლამა.
გიორგობის დღესასწაულთან დაკავშირებით უფასო მშობიარობის აქცია მეხუთე კლინიკურ საავადმყოფოში ღიაგული 4-დან 14 მაისის ჩათვლით. ყველა ორცულ საშუალება ექნება თანაგადახდის გარეშე იმშობიაროს ჩვენს კლინიკაში. მაღალკვალიფიციური და პროფესიონალთა გუნდი თქვენს სამსახურში. თემკა მე-11 მიკრორაიონი, პირველი კვარტალი. ტელეფონი 032-214-6-42. ითამაშე კრისტალ ბეტზე ჩემპიონთა ლიგისა და ევროპა ლიგის კვირებში. დააგროვე გათამაშების ბილეთები და მოიგე 9 ტოიოტა პრადოდან 1-1 და 300,000 ლარიანი საპრიზო ფონდის წილი. კრისტალ ბეტი, გუდამ ნომერი პირველი. არ გააჩერო ავტომობილი. მოამზადე ზაფხულისთვის. შეიძინე მაკფაუერის აკუმულატორის 74 ლარიდან. და ზოგე დრო, ისარგებლე აკუმულატორის ადგილზე მიტანა მონტაჟის სერვისით უფასოდ. თეგედა, შენთან ერთად საქართველოსთვის. 2-26-44-44 22 აპრილიდან 8 კვირის განმავლობაში ლიდერბეთი გაძლევს შესაძლებლობას უფასოდ მოიგოთ უამრავი საჩუქარი და ბინა ბათუმში. დიახ, სრულიად უფასოდ. შენი ინტუიციის და ცოდნის ხარჯზე. გააკეთე შენი პროგნოზი ყოველდღიურად. მოხდი ყოველდღიურ და ყოველკვირეულ ლიდერბორდში. მიიღე წილი 150,000 ლარიდან და სუპერპრიზები. 4 iPhone X, 4 MacBook-ი და 4 ბინა ბათუმში. ლიდერბეთი. გამოსცადე შენი შესაძლებლობები. ეგ ინსპექტირების ცენტრი Greenway წარმოგიდგენთ მუსიკალურ ნომერს. 2-5-7-7-7-7. გაიარეთ ეგ ინსპექტირება უმარტივესად Greenway-ში. ნევროზალი მოგიხსნით ამ პრობლემებს. უხასიათობა, შფოთვა, ნევროზი, მოუსვენრობა, გაღიზიანება, ძილის მოშლა, ემოციური დაძაბულობა და სტრესისგან გამოწვეული სხვა ნებისმიერი მდგომარეობა. ნევროზალი მოგიხსნით სტრესთან დაკავშირებულ პრობლემებს და დაგიბრუნებს ცხოვრების ხალის. ნევროზალი დამზადებულია საფრანგეთში. გამოყენების წინ გაეცანის ინსტრუქციას გვერდითი მოვლენების შესახებ დეტალური ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ეკიპს. კროკობეტზე სამეფო ბინის თამაშები დაიწყო. დააგროვე ბილეთები სპორტში და სლოტებში განთავსებულ ფსონებზე. გაზარდე მოგების შანსი პირველ დეპოზიტზე მიღებული 10 ბილეთით და მოიგე 5-60-იანი ბინა კიკვიძის ბაღთან. krokobet.com. გაერთე უსასრულოდ. ყველა მარკის ავტომანქანის ამორტიზატორები და რადიატორები 12 თვიანი გარანტიით. ასევე ავტომობილების შეკეთება და მომზადება ტექნიკური დათვალიერებისთვის ეს მოტორსის ყველა ფილიალში. ტელეფონი 2-700-595-00-13-48. მისამართი გახოკიძის 4. ის პოინტის გვერდით. ეს მოტორსი ხარისხი დეტალებშია. მოემზადეთ ზაფხულისთვის ბეკოსთან ერთად. შეიძინეთ მაცივარი და საჩუქრად მიიღეთ სმარტფონი. ისარგებლეთ 4+3 7-წლიანი გარანტიით. 2-15-50-50. მარტი სპორტული აქციები ბეთლაივზე. 3+1 200% ქეშბექი. ბეთ+1 აირჩიე ფავორიტი აქცია სპორტში ნებისმიერ დროს და მიიღე სასურველი ბონუსი ყოველ ბილეთზე. გემრიელად და სწრაფად დანაყრება გსურთ? აირჩიეთ მითანას ბლინები კარტოფილით. მითანას გაყინული ნახევარფაბრიკატები. ირჩევთ მითანას, ირჩევთ ხარისხს. მიირთვით გემრიელად. 2-33-159. რადიო იმედის სარეკლამო სამსახური. გაიგე თვინ გირეკავთ. მობიური ნომრების ბაზა nomrebi.com. რადიო იმედის პარტნიორი სოციალურ ქსელებში. nomrebi.com. არასრული საათის სპონსორია ტეტესეპტი. დილის არხის სპონსორია PSP. PSP. ჩემი ოჯახის აფთიაქი. ეს არის დილის არხი. რადიო იმედზე. დავით მაღლაფერიძესთან ერთად. დაბრუნდით პირდაპირ ეთერში. მადლობა რომ გვისმენთ და გვიყურებთ. ეთერშია რადიო იმედის დილის არხი. დამსხვრეული ურთიერთობების მუზეუმზე ვსაუბრობთ გიორგი ზაზაშვილთან და ნატა ანანიაშვილთან ერთად. გადაცემის პირველ ნაწილში ჩვენ კონცეფციაზე, იდეაზე, ასე ვთქვათ, და გამოხმაურებაზე უკვე ვისაუბრეთ. ახლა გადავიდეთ ისტორიების ნაწილზე. ქართული ისტორიები და ვინ უფრო აქტიურა, ასე ვთქვათ, რომელმა სქესმა, კასებმა თუ კალებმა და მოდით ხო ასაკობრივ ჯგუფსაც რომ გავამახვილოთ ყურადღება, ვთქვათ, ვინ შეგეხმიანათ, როდესაც გამოაცხადეთ, რომ გჭირდებოდათ მოკლედ ესეთი ისტორიები და ნივთები. პირველი ისტორია ძალიან კარგად მახსოვს, მამაკაცი იყო პირველი ისტორიის გამომგზავნი და თავი თუმცა ზოგადად უნდა მოიყო თუ არ ვწდები. ხო, უნდა მოიყო პირველი ნივთი, მაგრამ სამწუხაროდ რაღაც ამ ძირითად იმაში, თქო,
კოლექციაში არ მოხვდა ის ნივთი. მაგრამ ზოგადად ყველა ქვეყანაში ასე არის და ჩვენც რასაკურელია ჩვენთანაც ასე მოხდა, ქალები აქტიურობენ ისტორიების გამოგზავნისას. საბოლოო ჯამში უკვე გადარჩეულ კოლექციაში ორი ნივთი მოხდა მამაკაცის დანარჩენი უქალ ბატონები არიან. რა ნივთებია შეგვიძლია თქვათ? იცით რა, კარგთ. ხო, ანუ იქ არ ჩანს ქესი, ისე არის ისტორია ხრობა და რა ვიცი, შეიძლება შესაძლო არის მათ, იმიტომ რომ ერთ-ერთი საკმაოდ ცნობილი და წარმატებული ადამიანი არის თავის საქმეში და ნივთის მიხედვით შეიძლება მიხვდეთ ასე გამოვიცნოთ. კი. ასე რომ თავში ვეკავებ. მაშინ ისტორიამ რომ მოგვიყვეთ. ნავთობია ჩამოსხმული ალბათ ბოთლს. ისტორიები ძალიან საინტერესო არის, მაგალითად გიორგი მახსენა საქორწინო კაბა ყველაზე დიდი და მასშტაბური ნივთი და ლამაზი არის საქორწინო კაბა და ისიც საკმაოდ ცნობილი ადამიანის არის და ვინც ძალიან ესე ხასიათური არის ეს კაბა, სახასიათოა, იმიტომ რომ ძალიან გავს თავის პერსონაჟს. ანუ ვინც მივა მუზეუმში და ამ ისტორიას წაიკითხავ, შეიძლება ამოიჩნოს. ჩვენ ვიცნობთ ამ ადამიანს, კი, მივხვდებით, თუმცა ანუ სახელი და გვარი არ იწერება. ხო, რა თქმა უნდა, მაგრამ ორი არის საკურველია. რა ვიცი, ძალიან გამორჩეული ნივთები, ეხა გამახსენდა ბაყაყი არის მაგალითად, ეს ზაგრებიდან არის, მე მგონი და ახალგაზრდა ქალბატონი აგზავნის დედის საჩუქარია, რომელმაც 3 წლის რო იყო მიატოვა და ის ერთ-ერთი რაღაცა ორი საჩუქარი. ხო, ანუ მარტო სიყვარულზე არ არის აქსაობა, ეს საინტერესოა. მე კითხა, ზუსტად არ არის მხოლოდ თქვა ორი ადამიანის, ქალისა და კაცის ურთიერთობების დამსხვრევაზე ლაპარაკი, თქვა მეგობრული ურთიერთობები შეიძლება თქვა იგივე დედაშვილური ურთიერთობები, ნათესაური ურთიერთობები, რომლებიც ამ ადამიანებისთვის აღმოჩნდა მაინც რაღაცა ძალიან მენტკივნეული, ხო. კი ბატონო, კიდევ რა ნივთებია საჩვენო კოლექციაში? მე ნახე რომ Facebook-ზე წერდნენ, რომ აქ არის თქვა ძალიან პირადი ნივთები, საცლები ასე ვთქვა, ხო, ინტიმური ნივთებიც არის. კი, ეს ყველა შეუძლია ის ნახოს. დიახ, ხა მე მაგალითად როდესაც ქართულ ისტორიებს კითხულობდი და ვარჩევდი, ნუ თავიდან რაღაც ძალიან ისე სტანდარტულად წავიდა ისტორიები, რაღაც ვიყვარდა, დავშორდით, რაღაც ისეთი არაფერს საინტერესო არ იყო ერთ შეხედვით, მაგრამ მე უკვე მოვიდა რაღაც ეს ასე ვთქვათ რეივერული რაღაც თინეიჯერული თანამედროვე ისტორიები წამოვიდა, სადაც უკვე მოქმედებაში ეს ღამისხოვრება მოდიოდა, იქ ღამისხოვრების რაღაც ისეთი საინტერესო დეტალებია იქ აღწერილი. ბასიანი არის ნახსენები, სადაც ღამე ახალგაზრდები ერთობიან და რაღაც მაისური აქვს ამ ადამიანს მოტანილი და ამ რაღაც მაისურზე არის ეს საინტერესო ისტორია, რომ ჯერმას კონდა მერე მის ბოიფრენდს და რაღაც ისეთი სენტიმენტები ქონდა, რომ ძალიან უჭირდა ამ მაისურთან განშორება, მაგრამ ხო, აი გადაწყვიტა, რომ შეელეოდა ნიუტს ერთხელ და სამუდამოდ. ანუ სადაო ნიუტი, რომელსაც მხარები ვერ იყოფენ, შეიძლება აღმოჩნდეს მუზეუმში და ეს შეიძლება იყოს ძალიან კარგი სხვა ადამიანებისთვის, რადგან ეს არის ერთგვარი კათარზისი, რადგან შენ შეიძლება მერე ეს იგივე დაგემართოს და მიხვდე, რომ შენ მარტო არ ხარ. და ეს გაიგო. კი ბატონო, რეალურად რას უწყობს ხელს დამსხვრეული ურთიერთობების მუზეუმი? თქვა იმას, რომ გავიაზროთ და რაღაცნაირად ურთიერთობა კიდევ უფრო მყარი გავხადოთ თუ პირიქით დავამსხვრიოთ და ჩვენი ნივთები მივიტანოთ და გავავსოთ მუზეუმში. როგორ წარმოგიდგენიათ თქვა, ან უკვე არსებული ისტორიით რეალურად რამდენი 9 წელი ალბათ 10 წელი ხო რაც არსებობს ის რა ტენდენცია გამოიკვეთ? ადამიანები რომლებიც მოდიან თქვა თქვენთან არიან წვილები თუ ცალ-ცალკე შემოდიან ერთი კარიდან თქვათ ერთი მეორე კარიდან მეორე, აი რა ტენდენცია დაფიქსირდა მთელი ამ დღეს განმავლობაში? ჩვენ სხვათა შორის გვაქვს ეგეთი ერთგვარი ბანდლი, წვილებისთვის გვაქვს ცალკე ბილეთი, შეთავაზება, რომ თუ წვილი ხართ, რატომაც არა, რომ შეხვიდე და დაათვალიერო. და ალბათ მათთვის უფრო საინტერესოა, რადგან მომავალში გაითვალისწინონ სხვა წვილების შეცდომები. აფასან თავისი ურთიერთობები, თქვა რაღაცა ნახონ, რა შეიძლება მოხდეს და პირიქით მეფიქრობ, რომ მუზეუმში ვიზიტი ესა წვილებისთვის უფრო გამყარებს მათ ურთიერთობას და თქვა რაღაცა პატარ-პატარა წვილმანებს თუ ახლა აღიზიანებთ ერთმანეთში, შეიძლება
მიხვდნენ რომ ეს არ არის მნიშვნელოვანი და რაღაცა უნდა გაატარო და მოკლედ ურთიერთობა მნიშვნელოვანი არის და დასაკავებელია. და ადგილზე შესაძლებელია ისტორიის დაწერა თუ. კი, ადგილზე შესაძლებელია. აი ნატა თქვენ რეკლამის დროს მიყვებოდით ძალიან საინტერესო ისტორიას ერთი ქალბატონის, რომელიც მეორე მსოფლიო ომს უკავშირდება და ოქროს ბეჭედს, რომელიც არსებობს ამ მუზეუმში. მოდი ჩვენს მსმენელსაც და მაყურებელსაც ვუთხრათ რა ისტორია და ამით კიდე ერთხელ აღნიშნოთ რომ ეს არ არის მხოლოდ კვაც ბოლო 10 წლეულის ასე ვთქვათ უფრო ძველი ისტორიებიც არსებობს და ადამიანებს სერიოზულად აქვთ ნაფიქრი ასე ვთქვათ როგორ მოსულიყვნენ ამ მუზეუმამდე. კი, ეს ისტორია ვიდეო პროექციის სახით არის წარმოდგენილი ჩვენთან. ანუ ქალბატონმა მიმართა, მოხუცმა ქალბატონმა მიმართა მუზეუმის წარმოდგენლებს და ჩააბარა ოქროს ბეჭედი. ისტორია იყო ასეთი, რომ ეს ქალი იყო ხორვატი აქტივისტი მეორე მსოფლიო ომის დროს, მამაკაცი იყო სერბი, სერბი იყო, კი და ფრონტის ხაზზე ეს ქალბატონი გაიცნეს ერთმანეთი, ნუ ხა ძალიან გარმოყვები ისტორიას გაიცნეს ერთმანეთი, ქალბატონი ერთმანეთს წერილებს წერდნენ და კაც ამ მიმოწერის დროს შეუყვარდა, როდესაც ომი დასრულდა, ჩამოვიდა ხელის თხოვა, ნუ ქალბატონმა უარი უთხრა, იმიტომ რომ რაღაც ოჯახს რაღაც მიზეზების გამო კაცმა დაუტოვა ნაპოლეონის ოქროს მონეტა. და შემდეგ რამდენიმე წლის შემდეგ, როდესაც ეს ქალი სხვას გაყვა ცოლად, ეს მონეტა გადაადნო და გაიკეთა ეს თავისი საქორწინო ბეჭედი. როდესაც გაიგო, რომ მე აღარ მახსოვს ეს მიმართა მუზეუმს და მიიტანა ბეჭედი, რასაკურველია ოქროს ბეჭედი არ დაიტოვეს და გადაწყვიტეს რომ ჩაეწერათ ვიდეო, სადაც ეს ქალბატონი თავისი პირით ყვება ამ მთლიან ისტორიას და ის ერთადერთი დონორი არის, რომელიც ანუ უცნობი არ არის, რომელიც ჩანს სახეზე და ძალიან ესეთი ამაღალვაბელი ისტორია არის, რამდენიმე წუთი უნდა აჭდე და კარგად მოусმინო და შეიძლება. აუ, ბეჭედი არ დაიტოვეს, რა ძვირფასი ნივთები არ შეიძლება? არა, შეიძლება, მაგრამ ნუ ეს იმდენად რაღაცნაირი მე როგორც ხვდები, ძალიან ბევრი საინტერესო ისტორია იყრის თავს ამ მუზეუმში და რადგან მე და ირმაც ვარ ჟურნალისტები და შესაბამისად ჟურნალისტიკარი ადამიანური ისტორიები, ფიქრობთ რომ თქვა შეიძლება ეს ციგნად გამოიცეს და კოთ ბესტელერს გახდეს ასეთი სახალხო ადამიანური ისტორიებიც. არამხოლოდ ისტორია. კოთ ქართული, თუმცა იქ დარწმუნებული რომ ქართული ძალიან ბევრი საინტერესო იქნება, იმიტომ რომ ალბათ გულახდილობის კოეფიციენტი საკმაოდ მაღალი. ხო, როცა ანონიმურია ამ შემთხვევაში კი. კი, მუზეუმს აქვს მსგავსი პრაქტიკა. გამოსცემს ხოლმე პერიოდულად ისტორიის სხვადასხვა საუკეთესო ისტორიების კრებულს ციგნად. შესაძლებელი არის ვნახოთ. შესაძლებელია ქართული ისტორიები და მათანამდეები. სადამდე დარჩება მუზეუმი საქართველოში? ივნისის ბოლომდე დარჩება ჩვენს ლოკაციაზე ბეთლემის 10-ში და 1 ივლისიდან სექტემბრის ბოლომდე უკვე ბათუმში. მიგვაქვს სეზონზე ტურისტულ სეზონზე. იგი ერთი თვით ბათუმში შეგიძლიათ იხილოთ ეს გამოფენა. გულები ქვია ესეთ ლოკაციას. ეთილი, დიდი მადლობა, წარმატებები მინდა ვუსურვო მუზეუმს, წარმატებები მინდა გისურვოთ თქვენ და ალბათ ამ დილით, ორშაბათილით ჩვენიერი, ასე ვთქვა, დროა იმის დასაფიქრებლად, რომ ვთქვა, თუ არის რაღაც მისატანი მუზეუმში მიიტანოთ და თუ არის გადასარჩენი ურთიერთობა გადაარჩინოთ და ერთად გასაკვირველია. ჩვენს მუზეუმს ბევრი ექსპონატია, ასე რომ მაინდამაინც ნუშობატებ რაღაცა. ბატონო, ძალიც, ნუ ასე ვთქვათ, გააკეთებთ ამას. გიორგი ზაზაშვილი და ნატა ანანიაშვილი ამ break my heart მოძებნე, ხო? Broken heart გავში მეთქი. ჩვენს ხმის რეჟისორს ვხარი. ხო, კი ბატონო, არ ვქნათ, არ დავამსხვრიოთ, პირიქით გავფრთხილდეთ და იმისთვის რომ ვთქვათ, ყოველდღე გრძნობდეთ რამდენად ძვირფასია ეს ურთიერთობები და არა მხოლოდ ვთქვათ, სასიყვარულო ურთიერთობები როგორც ჩანს. მიაკითხეთ მუზეუმს, მოასწარით დათვალიერება ივნისის ბოლომდე შეგიძლიათ დათქმეს თბილისში და შემდეგ უკვე ბათუმში. გემშვიდობებით. დროებით დაგემშვიდობებით, მადლობა რომ გვისმენთ.